ერთი წელი შესრულდა, რაც მიშა შელიამ დატოვა წუთისობელი და მარადისობაში გადაინაცვლა. მაგრამ თითქოს ყველაფერი გუშინ იყო, რომ შენი შვილების, შვილიშვილების, შვილთაშვილების და მეუღლის გვერდით იყავ ისეთი მზრუნველი და მეოჯახე, თბილი და ტკბილი. ძალიან მოკლე ადამიანის სიცოცხლე, სულ ერთი გაელვებაა. მიუხედავად იმისა, რომ მიშა შელია წლებმა უხვა დაათოვა, ის თავისი გამჭრიახი ჭკუა გონებით მუდამ საჭირო იყო თავისი მეუღლის, შვილების, შვილიშვილებისა და თანასოფლელებისათვის. მაინც მოკლია ბატონი მიშას ის წლები, რაც მან იცხოვრა, რადგან კარგი ადამიანის გვერდით ყოფნა დიდი ბედნიერებაა. იყო ადამიანი ყველაზე დიდი თანამდებობაა და ამ საპატიო თანამდებობაზე იღვაწა მან მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში. ბატონ მიშა შელიას მასწავლებლის საპატიო კვერთხი დიდხანს საიმედოდ ეპყრა ხელთ. 10 წლეულების განმავლობაში აძლევდა საჩინო ახალგაზრდა თაობას მყარ, ფუნდამენტურ ცოდნას და თავისი ქვეყნის საკუთარი კუთხისა და ოდაბადეს სიყვარულს. წალენჯიხის რაიონის სოფელ საჩინო სკოლაში უყვარდა და ჯეროდათ მისი. ის მთელი სოფლის ნამუსის ქუდი იყო და ამიტომაც დაიმსახურა თავისი ყოფილი მოსწავლეების, თავისიანების და საზოგადოების დიდი სითბო და სიყვარული. მადლობა ბატონო მიშა გაწეული ამაგისთვის. ნათქვამია, სანთელ საქმეველი გზას არ დაკარგავსო. შენი კეთილი საქმეები იმ ქვეყნიურ ცხოვრებაში გაგინათებენ გზას. უფალს ებარებოდე შენი შვილიშვილების და შვილთაშვილების საამაყო წინაპარო.